Congratulations, this is the first final for Azerbaijan. You've come away with a silver medal. How are you feeling? ძალიან გახარებული ვარ. მეც მოველოდი, მაგრამ არ გამოვიდა. შემდეგში ვეცდები, რომ გავაუმჯობესო შედეგი. What was it like to achieve this in front of the home crowd? ეხლა ისეთი გრძნობები მაქვს, რომ სიამაყეს არ განვიცდი, რადგან გამარჯვების სურვილი მქონდა. მაგრამ მიღწეულიც მახარებს. Coming into the tournament, you were world ranked number 36, but you're taking a world medal. How did you feel coming into the tournament today? ეს პირველ რიგში არის ის გრძნობა, რომ ყოველმა ადამიანმა უნდა დაამტკიცოს თავის შესაძლებლობები, გამოავლინოს, ირწმუნოს თავის თავს. You defeated the world and Olympic champion Lukas Krpalek. How do you feel about that performance? პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ საერთაშორისო სბორებზე ხშირად ვხვდებოდით და ჩემი გამარჯვებით მთავრდებოდა ხოლმე და თავდაჯერებული ვიყავი, რომ ეხლაც გავიმარჯვებდი. ნუ ძალიან დასაფასებელი მეტოქეა და გახარებული ვარ, რომ გავიმარჯვე. And then, of course, the final was against the number one seed, Guram Tushishvili. How did you prepare for this fight? პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, სამჯერ შევხვდით მე და გურამი და უკვე ვიცოდი როგორ უნდა მეჭიდაო მაგას გურამისთან და მომზადებული ვიყავი, მაგრამ ისე არ გამოვიდა, როგორც დავგეგმე ყველაფერი. ნუ განცდა ჩვეულებრივი იყო გამარჯვების სურვილი, მაგრამ რაც გამოვიდა მივესალმები. You were world class today, so congratulations and good luck for the future. Thank you very much.